Barack Obama-m ყოველკვირეულ მიმართვაში იმ საფრთხეებს შორის, რომელიც მსოფლიოს ახლა ემუქრება, კვლავ რუსეთი დაასახელა. ამერიკის შეერთებული შტატების პირველმა პირმა აღნიშნა, რომ ვაშინგტონი განაგრძობს ისლამის სახელმწიფოსთან ბრძოლას უკრაინაში რუსული აგრესიის წინააღმდეგ გამოსვლას და ებოლას წინააღმდეგ კვლავ ეძებს საშუალებებს. თეთრი სახლის ლიდერის თქმით, მან გაეროში მსოფლიო ლიდერებს კიდევ ერთხელ მოუწოდა დადგნენ ისტორიის წორმხარეს უკრაინაში არსებულ კონფლიქტთან დაკავშირებით. American leadership. America's Satavishud Gasm Soplios, terrorist.